Wobrzend. Ide wird kill die lampsi do bis. Ide wird kill mo gesal me bit. Saumral dit a khlaukle. Liza she mo Liza she mo Liza di lampsi do bis. Liza do bis. Shvili madloba ro chventan ertat khart da Liza saotsari musikosi da saotsari shemsulebeli bomgherano. Შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ დღეს ოთარ რამიშულზე გვაქვს საუბარი და მაშღერებ ოთარ რამიშულს არაჩობის სიმღერა. მოდი პირდაპირ ხوار ვიმღეროთ ერთი სიმღერა, რომელიც მე განსაკუთრებით მიყვარს. მაგრამ აუცილებლად. რა სიმღერას ვასრულებთ? მხატვრის სიმღერა, რომელიც ძალიან ძველი სიმღერაა. ძალიან ძველი სიმღერაა და მე ძალიან გარეთმოს შეიძლება შეასრულო. ძალიან მომეწონა და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ მე და გიორგი შევასრულოთ ახლა ერთად. მოხვებოდა აღმართს მზე უჭერდა თვალებს ემჩენეოდა დაღლა სხივით მოელვარეს მივესალმე ხარასემ წყრალი მომაჩერდა ვით ტყვე შვრის ნუკრივით ფრთხალი შესხვას ხათავან ქელოსო თვითონ დასახადი ხარ ამ ქუჩაზე მაქ ფუნჯებით მითხარადომ დადიხარ რადო არ ყოვე სორი შენებცის ფერეთოალები რომდილიდან საღამომდის ამ გზიდაიარები რომდილიდან საღამომდის ამ გზიდაიარები გამომიტყდა წამსვე ვეუფლები ხათოს დამხიცე გამსულელს პუნჯით ფერებს ვადა ვეძებ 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 მეძებს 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 მე უმისოდ ისკი უჩემობით ვერძლებს ვეძებ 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 მეძებს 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 მისოდისკი უჩემობით ვერძლებს შენ სხვას ხადავან გელოსო თვითონ დასახადი ხარ ამ ქუჩაზე მაქ ფუნჯებით მითხარ რატომ დადიხარ რადო ვერ ფოვე გულისორი შენებცის ფერთვალები საღამომდის ამ გზით დავიარები რომ დილიდან საღამომდის ამ გზით დავიარები მოხვებოდა აღმართს მზე უჭრიდა თვალებს ემჩნეოდა დახლა სხივით მოელვა Браво. აი რა უნდა დასრულებული იყო ისეთი სიმღერა და შესრულება იყო. ერთი დაახო დაგვიგზელებინა. ხო, აი დასრულებული. ერთი რა მინდა ვთქვა, ეს უდიდესი სიამოვნებაა, როცა გაგონ ყველა დამეთახმება, როცა ინტელექტუალ ადამიანს ისაუბრები, ეს ხო დიდი სიამოვნებაა და როცა რაღაცნაირი მუსიკოსთან ერთად ასრულებ მუსიკას და პარტნიორობას გიწევს, ეს კიდე სხვა ბედნიერებაა ამისთვის. მიშა, ძალიან დიდი მადლობა შენ და ძალიან დიდი მადლობა. მოდი გადავიდეთ. მადლობა შენ, გიორგი, ასეთი კარგი სტუმრებით რო ხარ ჩვენთან ერთად. მადლობა, ლიზა. როგორ ხარ, აბა? შვიცი რომ სწავლობ კონსერვატორიაში და ასეთი გეგმები ხო, პანდემიამაც. ყველაფერი შეცვალა. მოჭავდა დევანში და ეს
აქ არ სწავლობ, უბრალოდ სწავლობ მადრიდში და კი შემეცვალა გეგმები და მიხარია რომ რაღაცნაირად შეიცვალა მაინც ეს გეგმები და აქ ვარ. მადლობა პანდემია. როდის 10 სექტემბრიდან აი რა გეგმები ამხრივ ხო ალბათ დისტანციურადაც არ გამოდის ხო სწავლა თუ სხვა შეიძლება აპირებენ რომ ეს ონლაინ რეჟიმით გააგრძელონ ის სწავლების პროცესი, რადგან ნუ არ ვიცით ჯერ როდის ჩავალთ, ვინ როდის რა როგორ იქნება. ან ჩვენთვის ალბათ დაკომპლექტებული სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეები ხო ძალიან ინტერნაციონალურია და თან ის არის რომ არ შეიძლება ბევრი ხალხი ერთ პატარა ოთახში და სივრცეში და აქეთა გამიტინარე ანუ ეს თეორიული საგნები უნდათ რომ გააგრძელონ ონლაინ რეჟიმით და მუსიკის გაკვეთილები ესე როდესაც მასწავლებელი პედაგოგი და მოსწავლე ერთ-ერთზე შედან ის უკვე იყოს კი ბატონო, მოკლედ რა ვქნათ, ასეთი პირობა დააყენა კორონავირუსმა, თუმცა იმედი გვაქვს, რომ ნელა დავამარცხებთ მსოფლიო მასშტაბით. თემა ყველაფერი იქნება. ლიზა, კიდევ ერთ კითხვას დაგიშო, ძალიან ცოტა დრო გჩება. ბაბუას ხო ვერ გაიხსენებდი 14 წლის ასაკში, პირველი შეხება მუსიკასთან ალბათ სწორედ ბაბუასგან იყო, ხო შენ? კი ბატონო, პატარაობიდან ნუ ჯერ ერთიც რო სულ მათთან ერთად ვიყავი, იმიტომ რომ მაშინ ერთად ცხოვრობდით პატარაობაში. ამიტომ სუმესმოდა ეს მუსიკა და თან სუ кейფი იყო ჩვენთან ოჯახში და სუ ყველაფერი და ამიტომ სუ მუსიკა იყო თან მე პატარაობაში დაიწყე სიმღერა და ერთხელ უმღერე და მითხრა რომ ყრუა ეს ბავშვი მუსიკას არ გააკეთებს ეს სიმღერა ასე და აქედა გამომდინარე რაღაც მე ცოტა შევეშვისა და რა მე ყრუა ლიზა ამა ჩვენ შემდეგ ქართულში ნახავთ თუ თო ყველაფერი ისე რა თქმა უნდა მიჩიშესა მე შემიძლია გითხრათ ოთარი აი ყოველ თუ იზიდა ხო და რომ ეს გადაგვიჯოკრავს უყვალასო და გძნობდა ბაბუა ყვა საოცარი მადლობა დიდი არ გემშვიდობებით რჩებით ჩვენთან ჩვენ შესრულებას ლიზასას მოვის მე თუ ყვა მომდენო საათში ცოტა ხნით დაგემშვიდობებით.